აჭარანეთი არის ალბათ ერთ-ერთი ჩემი საყვარელი ერა ჩემ ცხოვრებაში. ბაჟრიელებს ეხაც რომ ახსენდება, აი საოცარი იყო მართლა, ჯერ ეს ერთი ალბათ სახლზე დიდ დროს მანდ ვატარებდი და აი არ ვიცი, რაღაცა ყველა კარგი როგორ იყო არ ვიცი, აი რაღაცნაირად ყველა ძალიან კარგად ვიყავით ერთმანეთთან. ძალიან კარგი იყო, მაგრამ ეხლა ვხვდები, რომ კიდე ვერ ვიაზრებდი როგორი კარგი იყო, იმიტომ რომ ეხა უფრო ვიაზრებ, რომ ძალიან მაგარი იყო რა. ძალიან კარგი იყო, ეგრე არ მეხალისებოდა არასოდეს არაფერი, მანდ მოსვლის, ან და მთელი ჩემი ცხოვრება, ყველა ჩემი პრობლემა, იცოდა ყველა, ჩემიც ზურა კოკლიანი, ალექსა, ანუ აი ოთახში ტუალეტთან ბირჟა რო ქონდა, მე შენ და ამას სიგარეტებს ვეწეოდი და იქ დრამები დური ფოტოები რო ქონდა. დურ ფოტოებს რაც მე თქვენ გიღებდით, დურ ფოტოებს. ერთი დური ფოტო ჩემი და ნეჩოსი გამოაჩინეთ, მერე იმ ეპოქიდან. ჩემი გადაღებული, აუცილებლად მე ვიყავით ან ოპერატორი. ესეთ გოგოებთან არავინ არ მუშაობს, შენ რა მუშაობ. კი, და მკერავდნენ მაგით, რომ ეხლა ჩვენ თუ არ გადაგვიღე, ვის უნდა გადაუღო სურათები და მეც ესე ვიდექი ყაში პატარა და ჩხან ჩხან. აი, შეგრჩა დური ფოტოები.